დილემში და ვისაჩემ მოლამაზებოდა თკბილება ჩვენი დილის რუბრიკის დრო მოვიდა. ეს არის დილემშვიდობისა, რათა ჩვენ ერთად ვსვათ ყავას და ვლაპარაკობთ ყველაფერზე და არაფერზე. არაფერზე კონკრეტულად და ყველაფერზე ჯამში. ანუ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ უზომოდ მომეწონა ეს ყავა. ვისაც არ გაგისინჯიათ, ყველას, ანუ რეკომენდაციას უწევ, გასინჯეთ, შემდეგ ჯერზე რომ როცა იყიდით ყავას, იყიდეთ, გასინჯეთ და აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონებათ. ეს არის ლებოს ექსტრა არაბიკა, რომელიც ღირსამი და რაღაც, უბრალოდ არ მახსოვს რამდენი, და არის აი უბრალოდ ფანტასტიკური. ნალექიანი ყავა, აი ასეთი ნალექიანი ყავა მე აქამდე არ დამილევია ჟოკეი მომწონდა, მაგრამ ეს ბევრად ჯობია ჟოკეის. ასე რომ ყავის მოყვარულები, ვინც ხართ, შეიძლება ალბათ გაქვთ კიდეც გასინჯული, მაგრამ ვისაც არ გაქვთ გასინჯული, გირჩევთ აუცილებლად რომ გასინჯოთ. აქვს რაღაც აი არაბიკას არაბული ყავის სურნელი და მე მივხვდი, რომ მე ყველაზე მეტად მომწონს სწორედ და ზუსტად აი ეს არაბული ყავის სურნელი. ესიც რა მოჩანს, ეს არის ჩემი selfish ჯოხის ფეხი. ესე იგი, აქ რადევს კარგად არჩენს, ეს არის ჩემი ლამაზი პატარა ესე ლამბაკი, პატარა თეფში, თეფშუკა. ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ლამაზი და საყვარელია და პეჩენია, ნახეთ როგორია. უბრალოდ ძალიან მინდოდა პეჩენი და აი ამ ფორმით იყო სახლში პეჩენია. და გადავწყვიტე, რომ მეც ამ ფორმით მეჭამა და დამედია ყავა თქვენთან ერთად. დღეს მინდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. ერთი შეხედვით, თითქოს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩვენთვის, ქალებისთვის, მაგრამ ზოგადად ეს არის საერთოდ ყველა ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. და ეს არის თავის მოვლა. ანუ თავის მოვლაში არ იგულისხმება დღე და ღამეს სალონში ყოფნა, აუცილებლად ფრჩხილის მასტერთან ფრჩხილების გაკეთება, თმების გასწორება ყოველდღეზე, ბრენდის ტანსაცმელით სიარული გამოდმებით და ასე შემდეგ. არა, არანაირად, არც დიეტები და ბრჭყალებში ჯანსაღი ყובה, რომელსაც მე ჯანსაღს სინამდვილეში არ ვეძახი, იმიტომ რომ სიჯანსაღი არის აქ და არა კუჭში, და როცა აქ აკრძალვები გაქვს და როცა რაღაცის კენგეწევა გული და ორგანიზმი, შეუძლებელია ეს იყოს ჯანსაღი უკვე, ხო? და თუ ბუნებრივად შენს გულს და გონებას ზუსტად ის უნდა და არა მხოლოდ გონებას, მაშინ კი ბატონო, მაშინ ხელები ამიწევი. აქ მე ვამბობ მთლიანად ჯამში, ანუ მე ვაკვირდები ესეთ რაღაცას, რომ ძალიან ხშირად ადამიანები თავს არ ვუვლით და ვიყურისწირებთ ამ საკითხს, თუ მაგალითად სამსახურში არ ვარ წასასვლელი, ან სკოლაში, ან უნივერსიტეტში, ან სადმე შეხვედრაზე და მხოლოდ მარტო რჩებით ჩვენ თავთან, შეიძლება არ მივიღოთ შხაპი და შეიძლება მაგალითად არ ვიყიდოთ ჩვენთვის ისეთი კარგი ტანსაცმელი, არ გავისეირნოთ გარეთ სუფთა ჰაერზე, არ გავაკეთოთ ჩვენი თავისთვის ის, რაც არის ჩვენი თავის მოვლა და კიდევ გავიმეორებ. ანუ მინდა კარგად გამიგოთ, თავის მოვლაში არ ვგულისხმობ მხოლოდ ფიზიკურს. ეს არის სულიერი, ეს არის გონებრივი. მოდი დავიწყოთ სულიერიდან. ჯერ ვთქვათ, ანუ ჩემი აზრით, იმისთვის რომ ადამიანი იყოს კარგად, კარგად ყოფნა უნდა იყოს აი ამ სამ დონეზე.
ეს არის სულიერი დონე, ანუ სულიერი მდგომარეობა. მეორე არის გონებრივი დონე, გონებრივი მდგომარეობა და მესამე არის უკვე ფიზიკური. დავიწყოთ სულიერიდან. ეს არის კავშირები, ეს არის შენთვის ძვირფასი ადამიანები. მოდი ახლა ეს მომენტი განვმარტოთ, ანუ შეიძლება შენი ოჯახის წევრები საერთოდაც ვერ გიგებნენ და არ ესმოდეთ შენი. შეიძლება შენი სისხლით ნათესავი ახლო ადამიანები ვერ გიგებნენ და შეიძლება გიგებდეს ვინმე სრულიად სხვა ადამიანი. მე ვთვლი, რომ ის, ვისაც შეუძლია შენი არსის გაგება, დანახვა და მიღება, არის შენი ოჯახის წევრი და შენი ახლობელი ადამიანი. მე ასე მიმაჩნია. ანუ ჩემთვის პრიორიტეტი არ არის სისხლით ნათესაობა, შვილებს და მშობლებს არ ვგულისხმობ. ანუ ჩემთვის პრიორიტეტი არის ის ადამიანს, რამდენად ესმის ჩემი და რამდენად კარგად ვარ მე მასთან თამაშის გარეშე. ანუ მე არ უნდა მჭირდებოდეს, რომ შევეწყო ამ ადამიანს. ანუ შეწყობაში იგულისხმება საკუთარი ინტერესების დათმობა და გადათმობა, ასე ვთქვათ, კიდე, ანუ იმენა ზედ გადავლა. ანუ ეს არ უნდა იყოს საჭირო, როცა ორი ადამიანი არის ერთად, ანუ კარგად ყოფნაში იგულისხმება, რომ ორივე, ანუ შეიძლება ყოველთვის ურთიერთობაში ყოველთვის გვიწევს პატარ-პატარა რაღაცების დათმობა, მაგრამ ეს უნდა იყოს პატარ-პატარა რაღაცები და არა იმდენად მნიშვნელოვანი, რომ სულიერად დაგვასარალოს. ანუ სულიერად რომ ჩვენ ვიყოთ კარგად, რომ მოუაროთ თავს სულიერ დონეზე, ეს არის გავაკეთოთ რაღაც ჩვენი სულისთვის. ეს შეიძლება იყოს კარგი ფილმი, შეიძლება იყოს წიგნი, გაჩნია ყველა ადამიანს სხვადასხვა. შეიძლება იყოს სადმე ძალიან ლამაზ ბუნებაში გასეირნება, საყვარელი ადამიანების გარემოცვაში დროის გატარება, შეიძლება იყოს ეს მეგობარი და ძმა, დედაშვილი, ქმარი, შეყვარებული, არ აქვს მნიშვნელობა ვინ. ანუ სულიერი კუთხით, რომ ჩვენ დავთკბეთ, მივიღოთ სიამოვნება და დავკმაყოფილდეთ. ანუ რადგან ყველა მიცის ეს მაგალითი, ვიტყვი, რომ აი საჭმელს რო შეჭამ გემრიელად და აი კმაყოფილი რო ხარ, ხო? აი ესეთი კმაყოფილება უნდა მივიღოთ ჩვენ სულიერად სულიერებაში. ახლა მეორე არის გონებრივად, ანუ ყველა ადამიანს აქვს სხვადასხვა შესაძლებლობები და არანაირად არ უნდა ეცადო, რომ ვიღაცის ნაირად იყოს. საერთოდ რა ცდილობს ადამიანი, რომ ვიღაცის ნაირად იყოს, აქ უკვე უშვებს შეცდომას და კარგავს შანსი მისას, რომ იყოს კარგად. ამიტომ ვიღაცის ნაირად შენ კარგად ვერ იქნები, კარგად შენ იქნები შენ თავის ნაირად. ამიტომ აუცილებელია მოსმინო შენ თავს და აკეთო ის, რაც შენ განჭებს სიამოვნებას. ანუ ის, რაც შენთვის არის განვითარება, რაც შენთვის არის დასიამოვნო, კარგი, ტკბილი, თბილი და ასე შემდეგ. ანუ გონებრივი მდგომარეობა და ფიზიკური მდგომარეობა. ეს არის რა? არ დატანჯო თავი დიეტებით, არ დატანჯო თავი შიმშილით და არც აი ეს გადამეტებული რაღაცებით, ანუ გადავარდნები რო იციან, რომ აი ეპილაციები და მთელი ამბები, აი უზომოდონზე დახატულები რო დადიან სულ ქუჩაში. სინამდვილეში სიმართლე გითხრათ, მე ცოდება 100 ადამიანები, იმიტომ რომ სამწუხაროდ იყო პერიოდი, სადაც მეც ვაკეთებდი ამას. და ეს არის საკუთარი თავის უზომოდონეზე არ მიღების გამო. და ეს არის, რომ ანუ შენ ხარ შიგნით ძალიან მკვეთრი, ძალიან ярკი, ასე ვთქვათ, და გინდა რომ ეს გადმოიტანო, გინდა რომ ამას ყველა ხედავდეს და სამწუხაროდ ამ მომენტში სხვა არანაირი იარაღი, არანაირი საშუალება არ გაგაჩინო შენ თავი ადამიანებს აჩვენა, გარდა იმისა, რომ მკვეთრად დაიხატო, ჩაიცოდა ასე შემდეგ. და კიდევ ეს არის მომენტი, გარდაისახო სხვათ, ხო? და ანუ თავის მომვლაში რას გულისხმო? აუცილებელ მინიმუმს. ანუ რაც არ უნდა დაღლილი იყო, შხაპის მიღება, თუნდაც საღამოს, აი დაცემაზე რო არ ხომ. არაფრის თავი რო არ მაქონე საერთოდ და რომ შხაპს გადავივლებ, გეკონება მეორე სიცოცხლე გამეხსნაო. ანუ წყალი რაღაცნაირად, წყალს აქვს თავისი განსაკუთრებული ენერგეტიკა. ადრე ვუყურებდი წყალზე დოკუმენტურ ფილმს BBC-სას და ამბობდნენ, რომ წყლით შეიძლება მოკლა. ანუ იმდენად იღებს წყალი ენერგეტიკას, არ ვიცი ვის გჯერათ ამისი, მე მჯერა, და ასევე წყლით შეიძლება პირიქით გაამართლო ადამიანი, ხო?
და ანუ როცა ივლებ წყალს, კიდე გამიგონია ესეთი ფრაზა, რომ ყველა გენიალური იდეა მოდის საშხაპეში ან სეირნობის დროს, ხო? ანუ ეს მეც დაუკვირვები ვარ, რომ ანუ ძალიან ბევრჯერ ისეთ კარგ და სასარგებლო რამეზე ვფიქრობ ასეთ დროს, რომ უბრალოდ მიგრძელდება ხოლმე. ძალიან სასიამოვნოა. კიდევ ის, რომ ანუ არია, რომ დახეული ძველი ცუდი ტანსაცმლით თუნდაც სახლში, ანუ პატივის ცე შენს თავს და მოუარო ამის მიხედვით. ანუ ჭამო ის საჭმელი, რაც იმ მომენტში გინდა, რაც არის შენთვის ძვირფას, ჩაითვე ის ტანსაცმელი, რაც შენ მოგწონს. კი, ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ თუ მაგალითად ის, რაც მოგწონს, ძვირია, უჯობია შეაგრო ფული და იყიდო ისერთი რაღაც, რაც მოგწონს, ვიდრე იყიდო ხუთი და არც ერთი არ მოგწონდეს. ეს დაახლოებით ისეთია, როგორც აი ინტუიციურ კვებაში არის, რომ შეიძლება ადამიანს უნდა ერთსავი პეჩენია. აი ხა მე რო ვჭამ მაგალითად, ხო? და არ ჭამს ამ პეჩენიას, იმიტომ რომ ამბობს, რომ დიეტაზე და ჭამს ვაშლს ან სტაფილოს, ხო? 1 კილო სტაფილოს კი ვერ შეგიცვლის იმას, რა ხა გინდა შენ ეს პეჩენი. ანუ შეიძლება შეჭამო 1 კილო სტაფილო, მუცელი გექნება დამძიმებული სავსე, მაგრამ მაინც გენდომება ისევ პეჩენია და არ იქნება არანაირი კმაყოფილი. ანუ ასე არის ტანსაცმელიც, ხო? ყველაფერზე, ანუ შენ უნდა ეცადო, რომ ისე გააკეთო, ისე მოიქცე, რაც შენ სიამოვნებს, რაც სიამოვნებას განიჭებს, რომ ანუ იყო კმაყოფილი. ეს იქნება ჩაცმაში, ეს იქნება ჭამაში, ადამიანებთან ურთიერთობაში და საერთოდ ცხოვრებასთან ურთიერთობაში. იმიტომ რომ ჩვენი რა არის ცხოვრების აზრი, ხო? რა არის ცხოვრების აზრი? ცხოვრების ყველაზე მთავარი აზრი არის ის, რომ ვიცხოვროთ. რომ დავტკბეთ ცხოვრებით. და თუ შენ არ შეგიძლია გაჩერდე და მოცემულ მომენტში მოსმინე შენ თავს. მოსმინე როგორ გალობს საოცრად ჩიტი. ახლა ვიცი გესმის თუ რა, მე ვესმის გარიდან შემოდის. როგორ ჩამოდის შენს კაზე წყლის წვეთები მაშინ, როცა იბლებ წყალს, ხო? ან რა შეგრძნება გაქვს, როცა ცვალ ყავას ან მოგდის ყავის სურნელი, ან როცა ეზოს ჩადიხარ და ხედავ გადაპენტილ ყვავილებს. ანუ ეს არის როგორც მედიტაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ აი ეს თავის მოვლა ყველა დონეზე. ნახეთ. ეს თეატრს ვიყიდე, უბრალოდ მიყიდა და ირა ჩემო. ანუ სხვადასხვა ისინი აქვს განყოფილებები და შეიძლება სხვადასხვა რაღაცების ჩალაგება. ანუ კალამი ასეთი არ მაქვს წესი არის ჩემი ბავშვებმა და დამი იმწოდიეს უმეტესობა, მაგრამ მაინც ანუ აქეთ მისამაგრებს ჩავდებ ცალკე, აქეთ მექნება სამაჯურები, აქეთ საყურეები და აქ ნაუშნიკები და ეგეთი რაღაცები, ეს მისამაგრი და ჩემი პილკა და ძალიან მომწონს, ანუ თან გამჭვირვალეა და რა ვიცი, ძალიან მომწონს, ძალიან საყვარელია. ვაიმე. ნინი. ძალიან საყვარელია, ძალიან მომწონს და რა ვიცი, აბა ნახოთ, რამდენხანს გაგვიქაჩავს და კიდე ჩიფსები, ლეისი, დამიწერეთ კიყვას თუ არა ლეისი. ესე იგი, ეს არის რიფლიონიე. ნეჟნი სირ с луком. ანუ ყველი, ნაზი ყველი, იმითი. ხამწვანე ხახვი. არის სხვათა შორის ეს მომწონს ანა ისეთია. ძალიან გემრიელია. თქვენ როგორი ჩიფსები მაგწონთ? მე მომწონს როცა ჩიფსებს აქვს ნაზი გემო. ანუ კლასიკური ყველის. და შემდეგ
ადრე მომწონდა როცა ჩიპს ქონდა მოკვეთრი გემო. აი მაგალითად პაპრიკა. დღემდე მიყვარს. მაგრამ ეხლა ის მომწონს. დაკვირვები ხართ ადამიანს დროთა განმავლობაში გემოვნება ეცვლება. ანუ არის რაღაცები, რაც გიყვარდა და ყოველთვის გიყვარება. და არის რაღაცები, რაზეც უბრალოდ შეგეცვალა გემოვნება და მოგწონდა და ახლა აღარ მოგწონს. ასე იგი, გუშინდელმა ჩემმა ამან რა ქვია ბრაუნმა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, არა და ახლა წარმოიდგინეთ ეს ბრაუნი გამოვაცხე კაი ხნის წინ, გადავიღე ეს ვიდეო და ვერა და ვერ დავაყენე საშველიო და მედო აქამდე და ესე იგი ეს ბრაუნი რო გავაკეთე იმ დღეს ხო საღამომდე, ანუ შუა დღეს ეს გავაკეთე, უკვე შუა დღე იყო, ვიდეოსაც ეტყობა გადაღებაზე, ან ჩაბნელებულია უკვე შედარებით და ესე იგი შუა დღეს ეს გადავიღე, გავაკეთე და ანუ საღამოსთვის უკვე აღარ იყო, ანუ ერთი ნაჭერი გაიყო და ბავშვმა როცა მითხრა რომ დედა მინდა კიდევ, ანუ მე ვთქვი რომ ხა ვсё აღარ ხვალისთვის ხოლმე და იყოს, ანუ მე მიყვარს ან დილას, ან ყავას, ან ჩაის, ან რა მაგრამ იმ ნამცხვარი და ნუ ხოლმე და იყოს, უნდა იყოს და აი ფიქრე ხა ეს მაინც არ გაძლებს, ან რომც იყოს ერთი ნაჭერი რა აზრი აქვს და გავაკეთე მეორე პორცია, იმიტომ რომ ძეც მქონდა 1 ლიტრი, ძეც მქონდა ნაყიდი და ხა შაქარი ყველაფერი მქონდა და ანუ იმდენად მინიმალური პროდუქტები ჭირდება და იმდენად გემრიელი გამოდის, რომ აი მეტი არ შეიძლება უბრალოდ, ხო. ახლა რაც შეეხება მულტი ქვაბს, მინდა გითხრათ ორიოდე სიტყვა ჩემს მულტი ქვაბზე. ესე იგი, არ ვიცი, ეს არის საოცარი საშუალება იმისთვის, რომ გააკეთოთ კარგი ნამცხვრები. ანუ ძირითადად ხმარობ ნამცხვრებს. ანუ ტორტის ბისკვიტი გამოდის ფუმფულა. ფორებიან და ხელს რო დააჭერ ხმაურობს. მოდით ერთად გავაკეთოთ ერთხელ ტორტი. ახლა მაქვს ერთი იდეა და ამ დღეებში გავაკეთოთ. ხო და ანუ ესე იგი, რა ვიცი, აი არ ვიცი, არ ვიცი, უბრალოდ ძალიან მაგრად აკეთებს. ძალიან სასწაულად და მოყავს ბისკვიტები, ნამცხვრები, ყველაფერი და ის ძალიან მიყვარს. მე მაქვს გაზქურა, რომელიც ანუ მინდა, ძალიან მინდა თანამედროვე, ანუ ჩაშენებული როა ეგეთი, ოღონდ მინდა ის, რომელიც არის ინდუქციური, ანუ ის, რომელიც არის დენზე და ზემოდან რომ არის სარკესავით. ვაიმე ვგიჟდები მაგაზე, ჭკუა მეკეტება, ხო და ვერ ვიტამნამ გაზს, რომელიც არის მეტალის, უნდა გახეხო, შიგ 1000 რამე იღურება და ამ შემდეგ ანუ იმაზე შეიძლება დაიღრება რამე, ეგრევე გადაწმინდა კრიალა, ვიცი რომ ძლებს კარგად. და ანუ ძალიან მაგარია, იპოსა ძალიან მაგარია, იმას შობა რა ქვია, კარგად არეგულირებს სიცივეს, სიცხელეს და კიდე ისეთია რომ ანუ გარშემო ხო რაც არ დადო, ის არ დაგეწება, ანუ მარტო იმას აცხელებს რაც ზეთ დგას და ნუ სპეციალური ისინი ჭირდება ქვაბი, ტაფა, მოკლედ ჭურჭელი სპეციალურ ჭირდება და ასე შემდეგ. მან ძალიან მინდა, უზომოდ მინდა და ანუ როცა ამას შევცვლი, აუცილებლად მაგას ვიყიდი. და ანუ ეს მაგ უკვე რა ვიცი, кайხანია, შავი ფერისა. და ესე იგი როგორია, იცით, ზემოთ ჩაულებრივია გაზის, ანუ კამფორები აქვს ქართულად, ვიცი რა ქვია მაგას დამეწერ თუ იცით. ქვემოთ აქვს პატარა განყოფილება, ანუ ვიწრო განყოფილება დენის, რომელსაც აქ გრადუსები და რეგულირდება და ქვემოთ აქვს ჩვეულებრივი დუხოვკა გაზის. ეხლა ვითომ ორი ერთში იყო ხო, რომ ანუ დენის ქონდა გაზით, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ეს დენის არ არის სტანდარტული ზომის, ანუ არის ვიწრო და ვიწრო რომ არის, ანუ თუ მაგალითად რეცეპტს მითითებული აქვს, ჭირდება 40 წუთი, ამას ჭირდება 25-20 წუთი, იმიტომ რომ პატარაა და ანუ შიგ სითბო მალე მიმაშრება, დგება და ანუ უფრო სწრაფად აკეთებს და მე მახა თავიდან არ მიფიქრი ამ საკითხზე და რამდენიმე ნამცხვარი ტორტი განსაკუთრებით, რომელიც უბრალოდ არ შეიძლება დროზე ადრე კარი გამოაღო და შეხედო ბისკვიტს, ანუ სურნელით მივაგენი და ცოტა ზედმეტიც მოვიდა და ბისკვიტს თუ ზედმეტი მოვიდა, მე ეს სიფუმფულე ის სინაზე აღარ აქვს და თან
ამოყავს არათანაბრად, ანუ დენზეც და გაზეც მე რაც მაგ იმ გორმას რა ქვია, დუხოვკას ამოყავს არათანაბრად, ანუ ერთ მხარეს აქვს უფრო ცოტა უფრო მეტი წვა, აქეთ უფრო ნაკლები და ამოდის აქეთ უფრო მეტი, აქეთ ნაკლები და ხა ტორტის გაკეთება რო გინდა, ეს ძალიან არ არის ხელსაყრელი და იმაში მულტი ქვაფში ამოდის ძალიან კარგად თანაბრად, აი ზუსტად რაც არის აქ, ის არის აქ და ის არის შუაში ყოველთვის. ამიტომ რა ვიცი, ძალიან კარგია, ძალიან გირჩევთ. არის ზვირიანები, მე ძალიან მინდოდა რედმონდის, იმიტომ რომ ძალიან კარგია, ვიცი, მაგრამ არ მქონდა მაგის ფული და სხვა შორის ეს ჩემი აურორა ქვია, მგონი ვიყიდე სასწაულ ფასად, ანუ სადღაც 120 ლარიდან 150 ლარიდან იწყება ფასები და მე ვიყიდე 59 თუ 58 ლარად, ეს იყო შავი პარასკევი და ვიყიდე ის პოინტში ნახევარ, ზუსტად ნახევარ ფასად, ანუ 58-50% იმ ფასდაკლებით და ახლა ვფიქრობ მეორეც რატო არ ვიყიდე, თქო. ანუ იმდენად, ანუ ახლა შემდგომაზე იმდანად კმაყოფილი ვარ, იმდანად მომწონს, რომ მეტი არ შეიძლება და ვაპირებ, რომ კიდე ერთი ის ვიყიდო, ეს ჩაშკა, ანუ ფორმა. იმიტომ რომ ზოგჯერ მაგალითად ერთში ნამცხარი მაქვს გაკეთებული, კიდე მინდა რაღაც გავაკეთო, ან შეიძლება ორი ბისკვიტი მინდოდეს გავაკეთო და ანუ ერთ როგორც კი ამოვიღებ, მეორეს მაშინ შემიძლია, იმიტომ რომ ხო მე გასარეთ ზე გარშემო კიდე. ხო და აი ასე არის ჩემი მულტი ქვაბის ამბავი. დღეს მინდა გავაკეთო თქვენთან ერთად ნამცხვარი, თეთრი ნამცხვარი გარგარის. გუშინ საღამოს მინდოდა, მაგრამ არ გამოვიდა, იქენ გამომდინარე რომ მახსოვდა რომ იყო გარგარი, მაგრამ თურმე აღარ ყოფილა. და ერთით კარგიც გამოვიდა, ეს იქიდან გამომდინარე რომ დღეს ერთად გავაკეთებთ. ესეც საკმაოდ მარტივი რეცეპტია. ხო, მულტი ქვაბს აქვს ერთი ის მინუსი, რომ 20 სანტიმეტრი აქვს დიამეტრი და აი როცა სახლში 4-5 ადამიანია, ანუ ერთი ამოსუნთქვა და აღარ არის რაც ამდა გააკეთო. ხო და დღეს ვაპირებ, რომ დიდ ფორმაში გავაკეთო, ან გაზის დუხოვკაში, ან დენის, არ ვიცი, გეტყვით მოკლედ ყველაფერს და ასე რომ ერთად გავაკეთოთ ძალიან გემრიელი გარგარის ნამცხვარი და ეხლა ვხედავ რომ მოდის ნოტიფიკაციები და ვიღაცები რაღაცებს მიწერენ და ეს ძალიან მაგარია. ესე იგი გუშინ დავიწყე წიგნის წაკითხვა. ალქიმიკოსი არის ჩემი უსაყვარლესი ნაწარმოები და კოელი არის ჩემი ძალიან საყვარელი მწერალი. ერთმა ვიღაცამ დამიწერა რაღაცა, ეს არ გავახმოვანებ და თურმე არ მოეწონა ჩემი წაკითხული ალქიმიკოსი. მე ესა თქმა უნდა კიდია ძალიან, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ანუ აქ მხატვრული კითხვა კი არ ეწყობა. ანუ აქ უბრალოდ მე გიკითხავთ თქვენ, რომ თუ მაგალითად სადმე მიდიხარ, ციხარ საჭესთან, ანუ უბრალოდ არიან ადამიანები, რომელსაც არ უყვარს კითხვა. მე ვიცი ჩემი ახლობელი ადამიანი, ძალიან ახლობელი, რომელიც ყოველთვის უსმენს აუდიო წიგნებს, მეტად კითხვა არ უყვარს. ანუ თუ აქვს ადამიანს რამე პრობლემა მაგალითად თვალთან დაკავშირებით და ამავდროულად, ხო? ანუ და გარდა ამისა, ანუ ეს არის ერთობლიობა, მე მიყვარდა ძალიან ბავშვი ვიყავი, როცა ჩემი ბებია, ჩემი ბე იყო ფილოლოგი, ქართულის მასწავლელი და მიკითხავდა ხოლმე რაღაცას. ანუ აი ეს იყო ჩვენი ურთიერთობის ფორმა და მე მინდა რომ წიგნის კითხვა იყოს ჩვენი ურთიერთობის ფორმა. ანუ მე წაგიკითხოთ თქვენ და ვფიქრობ, რომ ამაში არის ძალიან დიდი მუღამი, ძალიან მაგარია, როცა მე თქვენთან ერთად ვკითხულობ, აქ არ არის არანაირად, არც მხატვრული კითხვა, არც თამაში. ანუ მე როცა ვამახვილებ ყურადღებას რაღაცაზე, იმიტომ კი არ ვამახვილებ, რომ მე ვინმეს ვაჩვენო, რომ მე არტისტული ვარ, თუმცა ვარ, მაგრამ ამ შემთხვევაში ამას არ აქვს მნიშვნელობა. ანუ მე ამას იმიტომ ვკითხულობ, ასე რომ მინდა რომ ყურადღება გაამახვილოთ და მე თვითონაც ვამახვილებ ამ მომენტში ყურადღებას, იმიტომ ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი მომენტია და განსაკუთრებულად ვკითხულობ, იმიტომ რომ მინდა რომ ანუ თქვენამდე ეს მოვიტანო. ანუ რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი, ანუ ხო არის რომ წიგს რო ვკითხულობ ხას უსვა, ხო? აქ ხო ხას ვერ გაუსვა, როცა ვლაპარაკობ. ანუ ხას გასმა ამ მომენტში არის ის, რომ განსხვავებული ტონით ვკითხულობ რაღაც მომენტს. ანუ აი ამას აქვს მნიშვნელობა და ეხლა თუ შენ პირადად ვიღაცამ ვინცას დამიწერა ვერ იგრძენი ვერაფერი, ეს არის შენი პრობლემა, იმიტომ რომ შენ როცა წიგს კითხულობ, იქ არავინ არც გიხმოვანებს და არც გიკითხავს, ხო? ანუ შენ ის უნდა იგრძნო აქ რა არის ნათქვამი და ამას თუ ვერ გრძნობ ეხლა, ხო? ჩემი ინტონაცია აქ არაფერ შუაში არ არის და
კი რომ მე რაც ქართულად არის აუდიო წიგნები რომ მომისმენე ისეთი საშინელი ისეთი მონოტონური ხმით არის წაკითხული რომ გეკონება ვიღაცა მიარაღი მიაბჯინა რომ აბამიდი წაიკითხეო და აიძულა ხო ხო და რა ვიცი არ ვიცი უმეტესობას მოეწონა ძალიან მიხარია მე გავაგრძელებ აუცილებლად წავიკითხე ეს რა არის ეს არის ერთი ციცქნა წიგნი ხო წავიკითხავ აუცილებლად თქვენთან ერთად დავდებ ხოლმე საღამოობით იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მიყვარს ხოლმე საღამოს ძილის წინ რამის ჩართვა და მოსმენა და ძალიან ტკბილად მეძინება ხოლმე სხვათა შორის როცა რამეს ვუსმენ შესაბამისად რა ვიცი ფიქრობ რომ ყოველ მხრივ ძალიან კარგი იქნება და შეიძლება ადამიანს რომელსაც კითხვა არ უყვარდა შეუყვარდეს კიდეს კითხვა დაინტერესოს იმიტომ რომ აი აქ წიგნებში არის ძალიან დიდი სამყარო ძალიან დიდი გამოცდილება და წიგნებთან ერთად შეგიძლია იცხოვრო არა იმ შენი ერთი ცხოვრებით რაც უფალმა მოგცა არამედ ძალიან ბევრი ცხოვრებით რომელიც აი აქ არის თავმოყრილი და ეს არის საოცრება და მინდა გულით მინდა რომ თქვენ ეს გაგიზიაროთ აუცილებლად გაგიზიაროთ ვიცი რომ ეს ვიდეოები არ იქნება ისეთი პოპულარული როგორც მაგალითად თუნდაც მუკბანგი ან თუნდაც რეცეპტი იმიტომ რომ გაცილებით მეც აინტერესებს თუნდაც რეცეპტი ვიდრე წიგნის კითხვა ნუ სამწუხაროა თუ არა ეს ფაქტია მაგრამ ვისაც აინტერესებს ამას ვაკეთებ მისთვის და სხვა შორის YouTube-მა გააკეთა ახალი ძალიან მაგარი რაღაცა ანუ როცა გამოიწერ ადამიანს ანუ რომ გამოიწერ გვერდზე ხო არის ზარი ანუ notification რა უნდა მოგივიდეს ანუ სიახლე მისგან რა დადო და იქ უკვე არის ას არჩევი რომ ესე იგი მოგივიდეს ყველაფერი თუ მოგივიდეს მარტო იმაზე სიახლე რაც შენ გაინტერესებს ანუ განსაზღვრავს YouTube-ის ალგორითმი რას უყურებ შენ კონკრეტულად და თუ მაგალითად გინდა მარტო წიგნის კითხვა მოგივა მარტო წიგნის კითხვა თუ გინდა მარტო მუკბანგი მოგივა მარტო მუკბანგზე შეტყობინება და შემდეგ და ეს არის ძალიან მოსახერხებელი შენთვისაც და ჩემთვისაც იმიტომ რომ ანუ მე მინდა რა თქმა უნდა არიან ადამიანები ვისაც პირადად მე მოვწონვარ და ყველაფერს უყურებენ რასაც მე ვაკეთებ არიან ადამიანები ვისაც მხოლოდ მუკბანგი აინტერესებს და მას უყურებს იქნებიან ადამიანები ვისაც უბრალოდ წიგნის საკითხვა აინტერესებს და ამას უყურებს და ასევე კულინარიაზე ხო ვისაც კულინარია აინტერესებს ის მაგას გააკეთებს და ჩემი ძალიან მაგარი იქნება დაშე კიდე მინდა რომ გავაკეთოთ თეთრი ბლის მურაბა ამ დღეებში თქვენთან ერთად რა თქმა უნდა ხო და კიდე უნდა წავიდეს ვაზე მართალია ჯერ ცოტა ხნით ეს ჯერ მოთელვა იქნება აი ხო და წავიდე აუცილებლად თან წაგიყვანთ არა და ვიციო ცუდი ამინდებია მაგრამ არა აქ მნიშვნელობა როგორი ამინდებია ანუ სხვა როგორი ამინდეც არ უნდა იყოს ჩემ სეზონში მოვიდა ვიღაც, რომელსაც მანქანაში აქვს ჩართული უმაღლეს ხმაზე რაღაც საშინელება და კინაღა მთელი ვიდეო გამიფუჭა ამ რაღაც საშინელებით. წარმოგიდგენიათ? ეხლა უნდა გაჩვენოთ ჩემი გარდენიები. ნახეთ. ამერთო. რა ლამაზებია და ნახეთ რამდენია. როგორ გადაიპენტნენ პოსტა. აი რა ვიცი, ულამაზესები არიან, მეცო. აი ასე. ულამაზესები, პატარა როა ერთი, პატარა როა ის. აი ეს. პატარა. ნახეთ. და ნახეთ. ხედავთ თუ არა. ამას ქონია სუნი კატასტროფულად საოცარი. ანუ კატასტროფულად საოცრად კარგი სუნი აქვს გარდენიებს. ეს რა არის? მერსოჩა. ხო, აი ასე, ჩემო, ძვირფასებო, ლამაზებო და საყვარლებო. ესეთი ლამაზია. ესე იგი, ასევე მე ვაპირებ, რომ წაგიკითხოთ თქვენ ლექსები.
აბა, ვის გინდათ რომ წაიკითხოთ ლექსები? ოღონდ იცოდეთ რომ ანუ წავიკითხავ, ზეპირად ახლა ყველაფერს ვერ ვისწავლი, მაგრამ წავიკითხავ. ძალიან მომწონს ტარიელ ხარხელაურის, აი ყოველთვის ძლივს ვამბობ ამ გვარს. ლექსი: ჩემიდან შენამდე შორია, შენიდან ჩემამდე არც ისე მანციფრებ. აუ, ძალიან მიყვარს ეგ ლექსი და ანუ ვაპირებ რომ აუცილებლად წაკიკითხოთ. ოხ. ახო, აი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი დილა, ჩვენი დღევანდელი ვლოგი. ვისაც მოგეწონათ, დალაიქეთ. კიდევ ვაპირებ რომ მოგიყვეთ ეპილაციაზე. საინტერესო ამბავს და გაჩვენოთ რაღაც რაღაცები. ვისაც გაინტერესებთ, დამიწერეთ კომენტარებში, რომ გაინტერესებთ და ვიცოდე. ხო, აი, აჩე. ნახეთ, ჩემი პატარა პალმები არიან აქ. ედავთ. აი. აი, დედაც დაგვიანდა თამოსო და ეხა ამოდიან და ის კიდე საჭყალი, აი ესეი, როგორი პატარაა და ლუსანდრა მოტეხა, მეორეთ მოტეხა. აი იქ ამოდიოდა ერთი ფოთოლი მოტეხა და ესეც მოუტეხია ეხლა. აი, ესეთი მომნებელია ლუსანდრა. რომ დედიკოს მაინც ძალიან ძალიან უყვარს. აი, ჩემო ტკბილებო, ასეთი იყო ჩვენ დღევანდელი ვიდეო. ჩემი თვითნებურა დამოსულია კაცია, რომელზეც არ ვჭრი, იმიტომ რომ მეწოდება და საყვარელია. ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერეთ. თქვენი აზრები, სურვილები, შთაბეჭდილებები, რა ვიცი, ყველაფერი, დამიწერეთ კომენტარებში, გელოდებით, მიყვარხართ ძალიან. და დღეს იქნება, რა თქმა უნდა, არაერთი კიდევ საინტერესო ვიდეო და ვიდეო რეცეპტი იქნება. ასევე იქნება პირველი ASMR-ის მცდელობა და იმედია პირველი და ბოლო არ იქნება. ვნახოთ. აბა, დროებით პაკა.